ორიგი საკრებულოს ხდომაზე სტეფონის მუნიციპალიტეტში დეპუტატებმა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს უყარეს კენჭი. არასამთავრობო ორგანიზაციების შეხვედრა ორიონში ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტოს ინიცირებული პროექტები ვრცლად სპექტრში. კიდევ ერთი გამარჯვება მეშვიდე საჯარო სკოლაში მაგიდის ჩოკბურთში სკოლა მიმერეთის პირველობა მოიპოვა. და 6 აპრილს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომა ჩატარდა. დღის წესრიგის მიხედვით განხილული იქნა 5 ძირითადი საკითხი. პირველ საკითხად დეპუტატებმა მერიის ინიცირებულ პროექტს უყარეს კენჭი, რომლის მიხედვითაც მუნიციპალიტეტის საკრებულოს ზოგიერთი დადგენილება ბათილად გამოცხადდა. საკითხი თუ თქვენ შემოტანილი უნდა ქონოდათ, უნდა განეხილა კომისია და საკრებულოს უფლებამოსილის ფარგლებია, ეს და არა აღმასრულებელი ხელისუფლების. მიცირებ ჩვენ შემოვედით გამგეობა 2012 წელს დადგენილება რომელიც იყო მუზეუმს გამოცხადებულიყო ზალადაგარკვე საკრებულოს ხდომაზე წარმოდგენილი იყო ასევე მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლების საკითხი ეკონომიკისა და ქონების მართვის კომისიის თავმჯდომარის მოხსენების მიხედვით მრავალბინიანი სახლების ამხანაგობების მიწის ნაკვეთების საზღვრების დადგენა მერიის პრეროგატივაა საკრებულოს დეპუტატებმა აღნიშნული საკითხიც დადებითად გადაწყვიტეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერს მიეცეს უფლებამოსილება მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლების მიწის ნაკვეთების საზღვრების დადგენა გამტკიცება მოახდინოს თავისი ინდივიდუალურ ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტის საფუძველზე. განკარგულება ძალაში შევიდეს კანონით დადგენილი წესის შესაბამისად და მისი მოქმედება გავრცელდეს წინაცლებში წარმოშობილ სამართლებრივ ურთიერთობებზე. კანონმდებლებმა ასევე კენჭი უყარეს მერიის მიერ ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობებს შორის საუკეთესო ამხანაგობების გამოვლენის კონკურსის ჩატარებას. კონკურსის ჩატარებაზე უფლებამოსილების მინიჭების შესახებ მოხსენებელი კოჩა გაბრიჭიძე. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერს მიეცეს უფლებამოსილება ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობებს შორის საუკეთესო ამხანაგობის გამოვლენის მიზნით მოახდინოს კონკურსის ორგანიზება, ხოლო საკონკურსო დებულების დამტკიცება მოახდინოს თავისი ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის საფუძველზე. განკარგულება ძალაში შევიდეს კანონის დადგენილი წესით. ზემოთ აღნიშნული საკითხების კენჭის ხრის შემდეგ დეპუტატებმა კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხიც განიხილეს. ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო საქართველოს ზესტაფონში არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე განხილული იქნა ზესტაფონში დაგეგმილი პროექტებისა და დამატებითი იდეების გენერირების საკითხი. სააგენტოს წარმომადგენლის განმარტებით პროექტი იმერეთის მხარეში ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების შესახებ ინფორმირებულობის გაზრდის ფარგლებში ხორციელდება. ამ კუთხით ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო იმერეთის რეგიონის 12-ვე მუნიციპალიტეტში ატარებს სამუშაო შეხვედრებს. პროექტის კოორდინატორის თქმით, ამდრომდე უკვე მომზადებულია მომდევნო 3 წლის განმავლობაში დაგეგმილი პროექტების ნუსხა. პროექტის ფარგლებში ჩვენ იმერეთის ხარის 12-ვე მუნიციპალიტეტში განვახორციელეთ არაერთი ვიზიტი სხვადასხვა აქტივობების ფარგლებში. მოამზადეთ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში 2018, 2019 და 2020 წლებში დაგეგმილი პროექტების ნუსხა, რომელიც დაფინანსდება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტთან ერთად და ამავდროულად რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ, რეგიონული განვითარების ფონდის მიერ. დღევანდელი ჩვენი ვიზიტი ხორციელდება ზესტაფონის მუნიციპალიტეტში, ხვდებით არასამთავრობო ორგანიზაციებს ცების წარმომადგენლებს, მათთან ერთად განვიხილავთ იმ პროგრამებს, რომლებიც არის დაგეგმილი ზესტაფონის მუნიციპალიტეტში, მოახდინეთ დამატებითი იდეების გენერირებას და ასევე განვიხილავთ რამდენად შეესაბამება რეგიონში დაგეგმილი პროექტები მოსახლეობის რეალურ საჭიროებებს. დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის სამოქალაქო აქტივობის გაზრდა და ჩართულობა
რეგიონისა და რაიონის ცხოვრებაში. Ვფიქრობ, ეს შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია, რამე თუ ნებისმიერი თუ სამოქალაქო საზოგადოება იქნება აქტიური, განათლებული და აქტიურად იქნება ჩვენი რეგიონის და რაიონის ცხოვრებაში ჩართული, ჩვენი ცხოვრება უფრო იქნება საინტერესო, მნიშვნელოვანი და საზოგადოებაც უფრო მეტ სარგებლობას მიიღებს ამით. Იმერეთის რეგიონის სასკოლო სპორტულ ოლიმპიადაზე ზესტაფონის მე7 საჯარო სკოლის გოგონათა და ვაჟთა გუნდებმა მაგიდის ჩოგბურთში პირველი და მესამე ადგილი მოიპოვეს. რაიონულ ტურებში გამარჯვების შემდეგ მე7 სკოლის გუნდებმა უკვე იმერეთის პირველობაც დაისაკუთრეს. ფინალში კი ვანის ძლიერი მეტოქე დაამარცხეს. საქართველოს ჩემპიონატში მონაწილეობამდე ზესტაფონელ სპორტსმენებს დასავლეთ საქართველოს ჩემპიონატის მოგებაც მოუწევთ. გამარჯვებულებს დღეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა და პედაგოგებმა მიულოცეს და შემდგომი წარმატება უსურვეს. ჩაერთა და სასკოლო რეგიონალური ჩემპიონატი მაგიდის ჩოგბურთში. თავიდან პირველი ადგილი გოგოების ნაკრებმა და ბიჭების ნაკრებმა ავიღეთ ზესტაფონის რაიონში და შემდეგ ქუთაისში ჩატარდა რეგიონალური ჩემპიონატი, სადაც გოგონების ნაკრებმა ავიღეს პირველი ადგილი, ხოლო ბიჭების ნაკრებმა, ოთხმა ბიჭმა და ოთხმა გოგომ, ბიჭებმა აიღეს მესამე ადგილი. ჩვენ მაგუნდა ზესტაფონში აიღო ტენისში პირველი ადგილი, ქუთაისში ავიღეთ მესამე ადგილი. ზესტაფონის ისტორიაში ეს იყო პირველი შემთხვევა ტენისში და ძალიან გახარებულები ვარ. ძალიან დიდი წარმატება არის ზესტაფონისათვის, რამე თუ ასეთ სკოლას არაუღია პირველი ადგილი, უკვე 3 წელია ტარდება ეს ოლიმპიადა, ასეთ სკოლას პირველი ადგილი არაუღია. ჩვენ დავუშვით ეს გამონაკლისი და ავიღეთ პირველი ადგილი. მე მინდა ჩემ ბავშვებს წარმატებები უსურვო, რა ვიცი, ნახოთ, ვეცდებით რომ არ შევარჩინოთ იმერეთის სახელი და დასავლეთშიდაც შევძლოთ, რა იქნება, გავიმარჯვოთ და ავიღოთ პირველი ადგილი. წელს მოხდა ფურორი, ვინაიდან რეგიონალურზე პირველი ადგილი ავიღეთ მაგიდის ჩოგბურთში. ეს მე7 სკოლის დამსახურება, მინდა მათ მადლობა გადაუხადო, ძალიან დიდი შრომა ჩადეს, ზოგადად სპორტის პედაგოგებმა და მადლობა მათ.